მზია ამაღლობელი, გმირი თუ პოლიციელზე მოძალადე, რა არის ფაქტები და რა ილუზია. ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად გავყვეთ ქრონოლოგიას. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები პირველად ჩატარდა ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით. უცხოელი პარტნიორები, NGO-ები და ოპოზიციონერები საქართველოში ამ სისტემის დანერგვას მხარს უჭერდნენ და არჩევნების გაყალბებისგან თავის დაცვის საუკეთესო საშუალებად ასახელებდნენ. ელექტრონული მთლელი აპარატი რას ნიშნავს, რომ არჩევნების შედეგებს ენდობა ოპოზიციაც ხელისუფლებას? ტექნოლოგიების გამოყენებით ჩვენ მათ მოუსმენთ შესაძლებლობა მანიპულაცია მოახდინონ ხმის დათვლის დროს. ღმერთო ჩემო, ანუ თუ ამდენი პროცედურაა, შეუძლებელია გაყალბება. არჩევნებში ქართულმა ოცნებამ უდიდესი უპირატესობით გაიმარჯვა. ეუთო ოდირმა კი, რომელსაც საქართველოში ყველაზე ხანგრძლივი და მრავალრიცხოვანი სადამკვირვებლო მისია ჰყავდა, განაცხადა. დამკვირვებლებს მიაჩნიათ, რომ საკანონმდებლო ჩარჩო ადეკვატურია და უზრუნველყოფს დემოკრატიული არჩევნების ჩატარებას. საარჩევნო ადმინისტრაციამ არჩევნები ეფექტურად ჩაატარა. აღნიშნული დასკვნის მიხედვით დადასტურდა, რომ არჩევნები არ გაყალბებულა. სოფლიოში არჩევნების ყველაზე ავტორიტეტული და ლეგიტიმური დამკვირვებელი ორგანიზაცია არის ეუთო ოდირი, თუმცა მის დასკვნასა და ფაქტებს გლობალური ომის პარტიისთვის ნულოვანი მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან წინასწარ დაწერილი სცენარის შესაბამისად გაყალბებული არჩევნების შესახებ ილუზიების შექმნას ნებისმიერ შემთხვევაში დაიწყებდა. საქართველოს არჩევნები არ იყო დემოკრატიული, არ შეგვიძლია მისი აღიარება. ეს არჩევნები არ შეესაბამება სტანდარტებს, შედეგები არ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. ამ სცენარის მიხედვით სამოქმედო გეგმის შემდეგი ეტაპი იყო რადიკალიზაცია. შესაბამისად, ოპოზიციამაც არ დააყოვნა და ვადამდელი არჩევნების მოთხოვნით საპროტესტო აქციები დაიწყო. პარლამენტის დათხოვნა და ვადამდელი არჩევნები. წერტილი. აქვს მოქმედების ვალდებულება. ეს მოქმედების ვალდებულება არის ქუჩის პროტესტი. ყალავენ შენ ყველაზე მთავარს არჩევანს, შენ გაგუფლება, გამოხვიდე და თუ საჭიროა აჯანყდე კიდევაც. პროცესების ესკალაციის მიზნით აქციის მონაწილეები სასტიკად უსწორდებოდნენ პოლიციელებს, მასობრივად ძალადობდნენ, ამცირებდნენ, დამიზნებით ესროდნენ პიროტექნიკას, მოლოტოვის კოქტეილებს, ქვებს და სხვა სახიფათო საგნებს, რაც პირდაპირ საფრთხეს უქმნიდა პოლიციელთა სიცოცხლეს. აქციის მონაწილეების მხრიდან პოლიციელებზე თავდასხმა არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაციას, არც ერთ ელჩსა თუ ეგრეთ წოდებულ პარტნიორს არ დაუგმია. პირიქით, საკუთარი განცხადებებით აკესებდნენ აგრესიულ მომიტინგეებს. მე მხარს ვუჭერ ამ მშვიდობიანი პროტესტის ყველა მონაწილეს. ძალადობა მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ ღრმად შემაშფოთებელია. ძალადობა მომიტინგეების წინააღმდეგ უნდა შეწყდეს. პოლიტიკური პატიმრები უნდა გათავისუფლდნენ. რეალურად კი მხოლოდ სახელმწიფოს აქვს ლეგიტიმური უფლება ძალის გამოყენებაზე, რომლის განსახიერებაც პოლიციაა. გმირობად შერაცხეს ძალადობრივი ქმედებები, რომელსაც დასავლური სახელმწიფოების საკუთარ ტერიტორიაზე თავად უმკაცრესაც სჯიან, როგორც მაგალითად ეს ბერლინში პიროტექნიკის გამოყენებისას მოხდა, რის გამოც 400-მდე პირი დააკავეს. გამოყენებული იყოს შემდეგი ნორმა: 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა თუ პოლიციელები, პარამედიკოსები ან ექიმების სახიფათო ჩასაფრებაში მოხვდებიან. გლობალური ომის პარტიის მიერ შედგენილი სცენარის ერთ-ერთი რიგითი ფიგურანტი გახლდათ მზია ამაღლობელი, რომელიც ბათუმში გამართული საპროტესტო აქციის ორგანიზატორთა შორის იყო. აქციის მიმდინარეობისას პროტესტის მონაწილეთა მხრიდან სამართალდარღვევებს ჰქონდა ადგილი. ისინი პოლიციის შენობას სტიკერებს აკრავდნენ, ხოლო სამართალდამცავებს დამცირების მიზნით ზურგზე აწებებდნენ. შედეგად ადმინისტრაციული წესით დააკავეს 10-მდე პირი, მათ შორის მზია ამაღლობელიც. თუმცა გათავისუფლებისთანავე მზია ამაღლობელი პოლიციელს დაესხა თავს. მისი მხრიდან ფიზიკური ძალადობის ამსახველი ვიდეომტკიცებულების მიუხედავად ის რეჟიმის პატიმრად და გმირად წარმოაჩინეს. უკვე 16 დღეა წინა პატიმრობაში იმყოფება კრიმინალური ბრალდებით. შუახნის ასაკის ქალი, რომელსაც ბრალს დებენ პოლიციელზე თავდასხმაში. უყურე მზია ამაღლობელს და ხუმრობას გავს, რა ბრალითაც ის დაკავებულია. მზია დემოკრატიული და ევროპული საქართველოს სიმბოლოა. Deep State-ის მიზანი მარტივია: სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლა და ქაოსის გამოწვევა. ასე ცდილობენ შექმნან სურათი, თუ პოლიციელს აგინებ. ოდედეს მონება! დედას
გიტირებთ. ქვებს უშენ, სილას გაარტყამ და ამის გამო კანონიერად დაგაკავებენ, თურმე შენ ხარ დაზარალებული, პოლიციელი კი მოძალადე. რატომ გახდა პოლიცია სამიზნე ობიექტი? რადგან სწორედ ის წარმოადგენს უმთავრეს ინსტრუმენტს, სახელმწიფოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტს და თუ ეს ირღვევა, სახელმწიფო უკვე აღარ ფუნქციონირებს. სამართლებრივი წესრიგის მოშლა კი გლობალური ომის პარტიის სტრატეგიის ნაწილია. Deep State-ის მიზანი მარტივია: სახელმწიფოს ჩამოშლა, ხელისუფლებაში საკუთარი მარიონეტების მოყვანა და სრული კონტროლი.